დღეს ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მე-12 გეგმიური დასკვნითი სხდომა გაიმართა, რომელზეც დღეს წესრიგით გათვალისწინებული 8 საკითხი განიხილეს. კანონის შესაბამისად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მონაწილეობის გამო უფლებამოსილება საკრებულოს თავმჯდომარეს ბექა ვაჯარაძეს და საკრებულოს სხვა წევრებს შეუწყდათ. ცნობილია, რომ სხდომაზე ახალგაზრდობის განვითარების 2021-24 წლების სტრატეგია და სამოქმედო გეგმა დაამტკიცეს. Როგორც ახალგაზრდული სამსახურის უფროსმანონა სილაგარამ აღნიშნავს, პროგრამა გამოკითხული ახალგაზრდობის შედეგად განაკვეთილი პრობლემების მოგვარებას ითვალისწინებს. დღეს ქალაქ ფოთის საკრებულოსთან განკარგულებით დამტკიცდა ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდობის დოკუმენტი, ახალგაზრდობის სტრატეგიის გეგმა და სამოქმედო გეგმა 2021-2024 წლების. ეს დოკუმენტი ეფუძნებოდა ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერიის ახალგაზრდობის სააგენტოს და არასამთავრობო ორგანიზაციების მშვიდობისა და განვითარებისათვის მემორანდუმს. ამ მემორანდუმის საფუძველზე ახალგაზრდულმა სააგენტომ აწარმოა ონლაინ გამოკითხვები ჩატარდა სხვადასხვა ფოკუს ჯგუფებში 14-დან 29 წლის ჩათვლით. გამოიკითხა 165 ახალგაზრდა, გამოვლინდა პრობლემები ქალაქ ფოთის ახალგაზრდების. ძირითადი პრობლემები შეეხება ახალგაზრდული სივრცის, კულტურული და სპორტული სივრცეების არარსებობას ან ინფრასტრუქტურის განუვითარებლობას. მიგრაციას შეეხებოდა აგრეთვე, დასაქმების პრობლემა იყო ძალიან მწვავე ახალგაზრდებისთვის. ესე იგი, ინფორმირებულობა ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მხრიდან და მრავალი სხვა პრობლემები. ამ სამოქმედო გეგმაში და სტრატეგიაში შეტანილია 2021-24 წლის განმავლობაში აღმოფხვრა ამ საკითხების. დღეს ამ მოწვევის საკრებულოს ბოლო სხდომა ჩატარდა. ჩვენ გარკვეულწილად შევაჯამეთ 20 წლის განმავლობაში ჩვენს მიერ გაწეული მუშაობა. ნაყოფიერი იყო, მე ვიტყოდი, საკრებულოს ამ მოწვევის მიერ გატარებული ღონისძიებები ქალაქის სოციალური, ეკონომიური განვითარების თვალსაზრისით, თუმცა პრობლემები უამრავია და მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი საკრებულო აღმოჩნდება იმ ამოცანების გადაჭრის სიმაღლეზე, რაც ჩვენი ქალაქის წინაშე არის. რაც შეეხება დღევანდელ საკითხებს, 8 საკითხი იქნა განხილული. გამომდინარე იქედან, რომ საკრებულოს ბევრი წევრი და განსაკუთრებით თანამდებობაზე მყოფი პირები მომავალ არჩევნებში, თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას ღებულობენ, კანონიდან გამომდინარე მათ შეუწყდათ უფლებამოსილება. განხილული იქნა რამდენიმე მიმდინარე საკითხი. განხილული საკითხებიდან ყურადღებას გავამახვილებდი პროგრამაზე, რომელიც მერიამ წარმოუდგინა საკრებულოს ახალგაზრდობის განვითარების 2021-2024 წლების განმავლობაში. ძალიან საინტერესო პროგრამა, უამრავი პრობლემა გვაქვს ჩვენი ახალგაზრდობის მოთხოვნების დაკმაყოფილების თვალსაზრისით. თუმცა არ ვიტყოდი, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით არ გადაიდგა კონკრეტული ნაბიჯები, მაგრამ ჩატარდა სოციოლოგიური კვლევა ახალგაზრდების და ბევრია გასაკეთებელი და პროგრამა, რომელიც წარმოგვიდგინა მერიის ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურმა, აი სწორედ იმ პრობლემებზე არის მორგებული, რომელიც ახალგაზრდობის გართობის, დასვენების, ფორმალური განათლების კუთხით ამ პროგრამაში არის წარმოდგენილი. აღსანიშნავია, რომ მუნიციპალიტეტის საკრებულოს მე-12 გეგმიური დასკვნითი სხდომაზე საკრებულოს თანხმობა გასული 4 წლის მუშაობაში აჯამეს და ერთმანეთს წარმატება უსურვეს.